მოგესალმებით. რადიო Helping Hand-ის ეთერშია გადაცემა Teenage. მე კი მისი წამყვანი გიორგი ნაზღაიძე ვარ. გადაცემა Teenage სრულიად დათმობილი იქნება თინეიჯერების ცხოვრებაზე და მათ პრობლემებზე. პირველი გადაცემის თემა ზოგადია. გავედი ქუჩაში და გავაკეთე გამოკითხვა, რათა გამეგო თუ რას ფიქრობს ხალხი თინეიჯერებზე და ძირითადად რა პრობლემები იჩენს თავს ამ პერიოდში. გამარჯობა, შენი აზრით რა პრობლემები ახასიათებთ თინეიჯერებს? თავისუფლებისკენ მიდრეკილებები. ალბათ უფრო ურთიერთობების მხრივ. სუიციდი. სოციალურ ქსელებზე მიჯაჭვულობა. ალბათ თინეიჯერებში ყველაზე დიდი პრობლემა არის განათლება, რადგან მათთვის უკვე მეორე ხარისხოვანი არის განათლება და პირველ რიგში აყენებენ მათ სოციალურ ქსელს, ყოველთვე უთმობენ სხვა და აქვთ ძალიან ბევრი პრობლემები. მადლობა. და ამიტომ განათლებას. ალბათ სიყვარულის მხრივ. ჩემი აზრით, დიდებისკენ აქვთ მიდრეკილება და სურთ იყვნენ ისეთები, როგორებიც უფროსი თაობაა. ჩემი აზრით, თინეიჯერების პრობლემა არის ის, რომ ჩაგრავენ და დასცინიან იმ ადამიანებს, რომელსაც არ აქვთ იმის შესაძლებლობა, შეიძინონ რაღაც გარკვეული ნივთები და ამის გამო არიან დაჩაგრულები. მომდევნო გადაცემაში ჩვენ ძირითადად ვისაუბრებთ თითოეულ ამ პრობლემაზე და გავიგებთ თუ რა არის ამ პრობლემების გამომწვევი მიზეზი. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ პარასკევამდე.